ოხ, ნელა აქ ბიჭებო. სულ ჩანგრეულია ბიჭო აქ რა მაგიყვანათ, ჩემი მაინც ამოვალ. ქვემოთაც კარგად იყურე. ეს ხმა თქვენ გამოეცით? არა. შენც გაიგე ხო? ბიჭო, კაკუნის ხმა გაიგე? კაკუნის ხმა? რაღაცა ხმა იყო. კი. გვამიგდია ბრატ. ბიჭო, რა სუნი იდგა. აქ ნახე ჩავასავარნი. ოიმე. კარგად ხარ ძმა? აი ეს. თუ ბიჭო, რამდენი ბოთლია შეხედი აქ. მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ვართ ძმაკაცები და დღეს ვიმყოფებით თედოსთან და ჩაბასთან. მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით. გამარჯობათ. სტუმრები გვყავს მოკლედ კარსანის მიტოვებულ გეოფიზიკურ ობსერვატორიაში. მეტი კაი ადგილას ვერ წამოგიდით. ემპათიება. ეს არის მიტოვებული ობსერვატორია, დაარსდა 1904 წელს ბერიას ბრძანებით, სადაც საიდუმლო იარაღს ამზადებდნენ თავის დროზე. 35-იან წლებში დაიხურა საერთო ეს ადგილი, ფუნქციონირება აღარ ქონდა არანაირად და შემდგომ გადაკეთდა უკვე ტუბერკულიოზით დაავადებული ხალხის განსაკურნ ადგილად, რა ასე ვთქვათ. სადაც ასევე მოყავდათ მთავრობიდან ხალხი და აქ აფარებდნენ ვითომ მკურნალობდნენ რა. დღეს აღმოვაჩინეთ ასევე საიდუმლო ბუნკერს, საიდუმლო არ არის მთლად, მაგრამ ხო ბუნკერი არის, სადაც გადის გზები და მოკლედ იქ ყრიდნენ ტუბერკულოზით დაავადებულ გარდაცვლილ ადამიანებს და ძალიან საინტერესოა, ამიტომაც ასევე ამბობენ აქ მოჩვენებები არისო, იმიტომ რომ ციხეში რაღაც პატარა ციხე აქვს მოწყობილი, სადაც ხალხი ყავთ გამომწვეული და მოკლედ ძალიან საინტერესო ისტორიებია და მოდი შევიდეთ ბიჭებო, აღარ დავაყოვნოთ რა. და აბა რა აზრზე ხართ აი სანამ შევალთ? იმედია საინტერესო იქნება. ხო, ანუ ძალიან ავარიულია და თავზე. ხო, აი ავარიული ძალიან. იმედია არაფერი ჩამომენგრევა თავზე იმერ, თორე. პირდაპირ შემოხვალ თუ არა აწერია გაიქეცი. გაიქეცი. კარგად იწყება. კუდა არის. აა, ბიჭო, შინ ვაფშე სხვა ვაიბი შემოიტანა რა. ნახე ბიჭო, როგორი ჩამონგრეულია ყველაფერი. ვაფშე ჩამონგრეულია ბოლომდე კიბე. აი, როგორი უბედური უნდა იყო, რომ ჩვენი დროს რაღაცა დაინგრე. ვაიმე ბიჭო, ნელა ძირს უყურე. კაი, დადგი. ვიბრძანდი. აქ ჩამონგრეულია. ასეა, მომიყვანა და მომკლას პირველი მე. ადაო. ო, ყველაფერი მელანდება. არაფერს არ უნდა შეეხო და ძალიან არის ხმაო. აქედან ვერსად ვეღარ მივდივართ. ვაფშე არ. ჩიხია. აქედან ვერსად ვერ წავალთ, უნდა გავუტრიალდეთ. კიბზე კიდია ყველაფერი, ხო? აი, აქაც ვერ გადავალთ, ხო? იმაში? ძმაო, ნახე შეხედე. მიდი დაგიჭერ. აქ კი არა, იქითაც გადავალთ. ვაიმე, კაი დიდი ჩასავანია, მოიცოდეთ ბიჭებო. და ქვევითაც ჩადის სართული რა. მაღალში დამტოვებული. ჭერი საერთოდ არა აქვს. კაი, გადავიდეთ და მოდი ზემოთ ავიდეთ, თუმცა ძალიან ფრთხილად. ნახე, იმდენი ბეტონი და რაღაცაა ჩამოყრილი, ნახე, მიწითაა ამოვსებული ვაფშე კიბეები. ჩამპალია სულ. კი. და თან იმდენი რაღაცა აყრია ზევიდან, ეხა ამდენი წონა და მერე ჩვენ დავდივართ კიდე ზემოთ. ოხ, ნელა აქ ბიჭებო. სულ ჩანგრეულია ბიჭო აქ რა მაგიყვანათ, ჩემი კაი. მაინც ამოვალ. ქვემოთაც კარგად იყურე. ეს ხმა თქვენ გამოეცით? არა. შენც გაიგე ხო? აქ კარგადაა შემორჩენილი ეს ოთახი. ბიჭო, კაკუნის ხმა გაიგე? კაკუნის ხმა? რაღაცა ხმა იყო. კი, თუ რა გაგაკუნებია? მოიცა? აი ესეთი ხმა იყო. შენ რა გაგაკუნებია? უნამუსო ვიყო თუ რამეს ვაზვირდებდე ბიჭო, არა. გამიშვი ბიჭო. მე თედო მეგონა და მეთქი თედო ქვევიდან რანაირად ამოვა. გამქვევია მე. ხო, ანუ იქ შევიდა და სად მომიყვანე? თედო მეგონა ბიჭო. რა მტერი არა აქვს ძმაო ვაფშე. კაი, მართლა დააგაკუნა ვინმე? უნამუსო ვიყო. აი, ნახე. არა და აი ესეთი ხმა იყო, უფრო ხმა მაღლა, ხო? კაი, დანგრეული შენობაა. რაღაცა მოგვექნება. შენ მან უნდა დარჩე ძმაო? აუ ბიჭო ჩავიჭრი. აი აქ ეს კარგადაა შემონახული, აქ კაროჩე არა ძალიან დანგრეული არაფერი. ხო, აქ შემოყავდათ უკვე პაციენტები რა. აი როგორც ხედავთ, შემორჩენილია შპრიცი და რაღაცეები წამების. ძალაუფლებას გრძნობ, ხო? ხო, ქვემოთ ნახეთ, რომ ეძახიან still water რა. მინდა ისეთი წყალი არის, რო ჩახვიდე შეიძლება რაღაც დაგემართოს. რაღაც ბაქტერია ეგეთ წყალში რო ბინადრობს, კაროჩე, იმენა ცხვირში თუ შეგიძლია შეგიძლია. ტვინს გიჭამსო. პრობლემა არა. ან არაფერი კედელია უბრალოდ გამოშენებული და იქიდან აქედან ხის ბიჭო, აქაც ნახე რა ნეგატა, არ ჩამოინგრეს ხელი. არაფერი არ არის. კაი, წამო ჩავიდეთ და ქვევითა სართულიც არის ჩამონგრეულს ლუკა ეს რო ჩამოინგრეულს. არა ძმა. იდეალურად არ შემოგვიყვება, გადმოვალ საცხოვრებლად. ნელა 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 გამართული ყველაფერი. ჭორია ძმა, ჭორი. აი, ფრთხილად ჩავიდეთ, მოდი და სულ ქვევითა სართულით შევამოწმოთ რა. კი აქ ჩატანილი, მაგრამ გადარჩენილი იქნება რაღაცეები. ო. აი აქედან შესასვლელი წესით. ჩახერგილია გზა. იქიდან შევალ, თუ რამე აი ნახე, იქიდან თუ რა შევალ, აი იქიდან შევიდით. ხო არ გეშინია. სად მე არ ჩავარდი ძმა? აქ ადრე არ იყო ესე ჩამონგრეული. ეხლა ძალიანაა. არა, აზრი არა აქვს, აქ შანსი არ არის. ვერ ვართ? ბიჭო შეიძლება ცოტა გაჭირვებით ავიდეთ. ნახე აქეთ ვაფშე ნახე, შესასვლელი. აქედან შეიძლება ავიდეთ, აი აქ. ეგ რა არ ბუნკერებითაა ბიჭო? არა, უნერია რა, გარეთ შესასვლელი ხანჯარა. აქ რა ხდება ე? ეგ რა არის ქიმე? აზრი არ არის. ქვემოთა სართულებზე საკნები განლაგებული. და აი მაგ საკნებს ვეძებ რა. აქაც არაფერი არ არის. ჩამონგრეული. მე პირველ ანუ მესამე სართულიდან პირველზეა ჩამოტანილი ყველაფერი ვაფშე. ხო, ეგაა საკნები. ნე? და ნახე, შენ არაფერი არა ჩამონგრეული ვაფშე. მანდ არ არის ხო საერთოდ არაფერი. რამენაირად უნდა მოხვდეთ რა იქით. მეგობრებო, გადავწყვიტეთ, რომ ბუნკერში ჩავიდეთ რა, სადაც ყრიდნენ მიცვალებულ ადამიანებს. აქ ადრე იდგა როგორც ვიცით მანქანა და დღესდღეობით რა ვიცი საერთოდ მანქანის ნასახი არ არის. ხეები ყრია მარტო. არა, ის ქვა ძმა მოტყდება. ფრთხილად იყავ. როდინდელ ნახე ნახე. ნელა, ნელა. ბიჭო, ერთი კაცი და ჩაინგრევა ეგ. აქ დაადგა ფერი. მე შვიდივე ხელი რო დაკავებული მაქვს. შვიდ ხელა ხარ? რა და? აი იცი ძმა. 2 3. всё, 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 всё. დავაი. დავაი ქიმერ მიდი. ნელა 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 ნელა. კონტენტ გამოიწერეთ მეგობრებო აქ. კაი. ბიჭო, აქ ძალიან სქელია, მაგრამ აქ უკვე ტყდება ნელ-ნელა. ეს აქ არც იყო მოტეხილი აქამდე. ხო. მოდი ვაფშე ეს კიდეებში დადექით. და ნელ-ნელა ჩავა. ვაიმე! კამერა მომეწე. ბიჭო. ამას უყურეთ მეგობრებო. აუ აქ რო ჩავყვე. პიზდეც. აი დავა, შევდივართ. დაი, წავედით. ნელა. ფრთხილად ჩაბა. ნელა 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 ნელა. დავა. ნახე აქ. ფუფ. რაღაცები დაფრინავა ბიჭო. შემიკო. სხვათა შორის აქ რო ჩამოვედი რაღაცნაირი აურაა რა. ბიჭო აქ ტუბერკულოზით მკვდარ ხალხს ყრიდნენ და ჩვენ აქ ჩამოვდივართ. კი და შევისუფქე 1 საათი აქ. ხო, რა ვიცი, 3 საათია გელოდებით ძმანო. წავიდა. წარმოიდგინე აქ ადრე ჩამოყავდათ მკვდარი ხალხი და ეხლა ჩვენ ჩამოვდივართ. გავართ? არ ვიცი, შევხედო ერთი. გვამიგდია ბრატ. სიძახი. არ გავუმალეო, კაი. ნუ კაი. აუ, თედო რა სახე გქონდა იცი? არ ვიცი რა არის შეგით. შედი. მიგაიგებ. აქ როგორ უნდა შეხვიდე? ნიკო ვერ ქენთა გამომართვა. მიდი. დაგიმახსოვრებთ. აბა ჰეი ბიჭებო. რა სიძახი. ძალიან ცუდი აერია. აქ არის რაღაცა მექანიზმი, რომელზეც ვსაუბრობდი. კარგად ხარ? იქ რა არის? აა ის ახდილია ბიჭო. რა არის ახდილი არ ის ადგილი, რა სიძახი. რომელსაც ვერ ხდიდნენ. ცვეთში იძახი ბიჭო? ხო, თავი ამტკივდა, საშინელი სუნი არის შეგნით და გამოვდი. მან ბიჭო მკვდრები ეყარნენ თან დაავადებული და გამოვდი მერე, მერე გამოვდი. ბიჭო ეგ ის არის დაიჭირი საშინელი სუნი ხო კაი. გამოვდი, ძმა. დაუპ. აგე რაღაც ეგეთი ეს რა არის? მართლა ახდილი იყო ის ბიჭო. ახდილი იყო. ეგ დაფარებული იყო. სპეციალური მექანიზმის გარეშე ვერ ახდილი და ეხა ახდილი იყო. ჩემი კაი. და იქიდან ამოდიოდა მთელი ის. მარცხნივ შესასვლელი არის გზა. არა, არა. არა, არა. წამოდი, აი რა გინდა, წამოდი. სამი, ორი, ერთი. აუ ბიჭო რა სუნი იდგა. აქ ნახე ჩავასავარნია. ოიმე. ეხა წამოდა კარგად ხარ ძმა? ამ ადგილს ახლა სადაც ვიყავით, ერქვა ბეკარის ორმო, რუსული ტერმინით ეგრე ქვია და კიდევ ერთი ადგილია ობსერვატორია სავარაუდოდ და მაგას თუ ვიპოვით ახლა მანდაც შევალთ რა და ასე ვიგინო ქვემოთ შესვლა იქ საკნებში. ხო. რამდენად გამოგვივა, არ ვიცი, ხა დავათვალიერებთ და როგორც საიდანვე ნახეთ, ხო, აუძურეთ. როგორც ნახეთ, არ იყო ადრე ჩამონგრეული მას ძალიან და საკნებშიც შეიძლებოდა შესვლა, მაგრამ ეხლა უკვე ძალიან ცუდაა საქმე. ადრე ჭერი გქონდა კიდე, მაგრამ ეხლა საერთოდ არა აქვს. მოიცა აქედან შეგვიძლია ხო მგონი შესვლა? მოდი აქ შევიდეთ. აა, იქ ხო მეორე შენობაში შეგვიძლია შევიდეთ იქიდან. მაგრამ ჩახერგილი არის. რაღაცამ გაირბინა თითქოს. აი სულ ეგრე მეჩვენება ხოლმე რაღაცეები. ეს ბიჭო, ეს ადგილას ბიჭო, კიდევ არ უნდა ფსიქოლოგიას- გეჩვენება. ფსიქოლოგიას პროსტა ვერ გაიგებ, აი ერთადერთი ვიდეოში ისმის რა მისხმა იყო თუ ხო. არა. ან დაჟე გამოჩენითაც ძმაო. აუ აქ რა ხდება? ის რაღაც ვიდეო რო გეტეთ ხელი რო ჩანდა. ხო, ამაზე ხო. უყურე ჩემი. წარმოიდგინე იქ არ მომჩვენებია არაფერი. ბიჭო, შუქის სასანთებია იქ ანთე რა უცხო. მიარტყი ხელი. ქირავდება მეგობრებო. კეთილმოწყობილი. იქით შედის რაღაცა ოთახი. არაფერია. ო, უკან ამ რაღაცა მექანიზმი ჩანს. სად მოდის არ ვიცი. აქ ნახე კიბეები უნდა ყოფილიყო. აქაც ბიჭო თითქოს უნდა რა. ჩაინგრეს, ნახე ჩაღრმავებულია იქ, ჩაგრეცილი რო. აკიბეები უნდა ყოფილიყო კი არა? არის კიბე. იქითა ოთახიდან არის. აა, აგე? აქ შეგვიძლია ავიდეთ მეორე სართულზე. უეჭველი ავიდეთ. კი. ადაო. აი აუ, აქ სააბანო. აქ წაქცეულია ყველაფერი. ვაიმე მადლობა. კიდე დენი გაგვითიშეს ბიჭო. ნახე რაღაცა წერია. გამოიწერეთ ძმაკაცების არხი. ო, შიტ. უეჭველი უნდა გამოიწერონ თორე არ გამოვა ის. აი აქედან. არა ბიჭო, და ვერა. რაღაც ზევით ნახეთ ამ ბეტონის არის. სპაიდერმენი ხარ ძმა. დამიკავე და ავალ. თუ ვეღარ ჩამოვედით, წადი. იშია ეს. გამოვწერდე. მომეცით ფანარი ბიჭო. ფანარი მომეცით. აა ეს მიწე? მომეცით ფანარი. აა, და კამერაც აიღე. თედო, თედო. ცოცხალი ხარ ბიჭო? სადა ხარ? თედო. ძალიან შორს წავიდა. თედო. წავიდა ბიჭო. ვაფშე იქიდან. იქით წავიდა, ხო, ვაფშე იქით წავიდა. თედო. ო კარგად ხარ. რა ვშოთ გიპასუხე, გამოგვაყე კამარა. ო. მაღლა ადიხარ კიდე? ო, ზევით ავალ. არც ისე კაი იდეაა, მაგრამ მაინც. არ ჩამოსულა ბიჭო. რა ხმა იყო? რაღაცა ჩამოვარდა. თედო. რა ხდება? ბიჭო, ბოდიშით ბიჭებო. გამომასტერეს. ჩიო რაღაცა. ვაიმე. ბოდიში. ჩამომართით, ჩამოვიდეთ ბიჭო. შეიძლება მოვიდე? ბიჭო, ზევით ძალიან მაგარია ძმა. ნელა, ნელა. სახლოზოა. შემდგომ უნდა გამოიცემა ხარში რა. ერთი პერიოდი ხმას რო არ იღებ, შემეშინდა მაგრაც. ბიჭო, შორს მაგარი- მაგარი სტუდია ურა. ჩვენი ხმა არ გესმოდა? მარტო რო ხარ, ვაფშე არ მოსმენა თქვენი. ხადაო. კამერაში სხვა იქნება, ვაფშე არ მოსმენა თქვენი. აქ მე მგონი ვაფშე არც ერთგან არ ყოფილვართ. ნახე, აუ, ეკლები შემერჭვა. ეს არის დიდი ლურსმებია და ფეხი არ დაადგათ. ბიჭო, ხმები მესმის მაო. მაგრამ მე და დავიზმედი. ბიჭო, ანუ ნუ გეკაიფები, სადაც. არ გეკაიფებს რა, მართლა აი რაღაც, ანუ ფსიქოლოგიურადაც ხო რაღაც მოქმედებს მაგ დროს რა. ეხლა ჩვენ ლაპარაკის დროს ეს რაღაცა ხმები მესმის მე. ხო, მაგარი მეშინია. არ გამოვწერდე ბიჭო, ნახე ეს რა არის. რა ხდება მან? ამაში ხედე. ხადაო. შენი ძილი არის უფრო გრძელი ვიდრე ფიქრობო. ინგლისურად წერია. ეს მგონი შემოსასვლელში ვნახე მსგავსი რაღაც. ხო? კი, ბიჭო, პლაკატია თუ რაღაცა ნახატი არის. ეს გავს ბიჭო, ნუ გავს რა, ტუალეტი არის. აბაზანა იქნებოდა მთლიანი, იმიტომ რომ ნახე სულ ეს კაფელი არის სულ. სულ ყველგან რა, იქთან მხარესიც არის. უნიტაზი. ხო, უნიტაზიც რა ვიცი, თუ მოგვინდება აქ თუ რამე ჩავ. საშუალება თუ რამეა? წერა სონი რო დააყენა, შეგეძლო შემოსულიყავი. დაო, სახლში გამოსასვლელი. აი იქიდან ხო არ ჩავალთ ბიჭო, იქ რა ცუდად საკნებში. ბიჭო, შეხედე. ნახე ჩასასვლელი. ძალიან საშიშად ჩანს, ბიჭო. აი თამაშებში რო არის ხოლმე, ხო ვიცი? იმენა მასია და იქ ბოლოში ვიღაცა ქიმო, მანდე ლაპარაკ შეგიძლია შეხვიდრე. შედი, ქიმი. რაღაცა ძალიან ცუდი ხმები აქვს თუ მეჩვენება. მიდი თუ ჩავარდი დაგინახავთ. მანდ აღარ გავივლით ხო? აქ ვაფშე ჩამონგრეულია ძმაო. პროსტა ფეხებზე დაიცა, გაჩე. მაგას ისაც წონა ადევს ეხა და ბიჭო, ქვემოთ თითქოს რაღაც აი ძალიან ღრმა იყო და ჩაიყარა მიწა. ხმა ხო? ხო, აი ხო, მიწის ხმა ეს გავი. თუ არაფერი არ არის, შეგიძლია გამოტრიალდე. ხო და გავდით, კაი, აქ სულ ჩამონგრეულია ბიჭო, ძმაო, იქით ჩემი რაღაც ჭერი. ოთახია კიდე თან. მე გადმოვედი. პროსტა რეალურად შეგიძლიათ უკნიდან გამოხვიდეთ. ეგ ისაა წეგან სადაც ვიყავით. ხო. აბა რას გვაწვალებ? პროსტა ვაფშე. ლელო, რას ბიჭო, ლურსმებია მართ ფრთხილად. ა გარეთ გამოვიდით? ხო, რაღაც სწავლობთ მაშინ. იქით არის შენ. ანუ აქედან შევედით. ანუ რა ვიცი, ჩამიგრა იმენა ადგილი და კი ნამოკვდი კაც. ქვემოთ ლურსმებს გავუფრთხილდით, უყურეთ. გავუფრთხილეთ რა. ლურსმებს არ გავუფრთხილეთ. დაიღუნოს, არ დაიღუნოს, გადავუმუნოთ. კარებია დაკეტილი ნახევრად. ვაფშე ჩაჭედილია კარი. ნახე როგორი გამომპალია ბიჭო აა, ყველაფერი. ძალიან ავარი უშენობა. სამივე სართული აქაა ჩამონგრეული. ანუ ვერ შევალთ? არა, ვერ არა. ეს კედელი ჰაერშია ძმაო. ხო, და უსახსენია რა აქ. ხო, ბიჭო, ჰაერშია შეხედე. ნელა, მან ფეხებს ძალიან თამად დგავდა. სადაც იცი რომ არაფერი არ არის, მან დადგე. აუ ძმაო, აქ უნდა შემოხვიდეთ და ნახოთ თქვენი თვალით როგორი ჩანგრეულია. ჩასვლელი ჩანსო. ასე ძახი ბიჭო. პროსტა შეხედეთ, მოდი. რას ეღოლიავები ჩახტი? მართლა დაბრესილიო. ხო გეუბნები ბიჭო, გვერდზე შეხედე. ვაფშე ისაა, ჰაერშია გვერდზე. ხო და. ქვემოდან აქ რკინები. ხია ბიჭო, ხისაა. აა, აი არ გინდა. მიანათეთ რამოდენმე. არ ჩანს ბიჭო არაფერი. არაფერია ვაფშე. ხო და არაფრის გამო ჩასვლა აქეთ გადავიდეთ, აი აქეთ. თავს იკლავს ძმა. მოკლეზე მიდის ძმა. თან ჟანგიანზე კიდებს ხარ, მე არ შეგირჭოს რამე ბიჭო. აი ტუბერკულიოზ განკურნებადია. კაი, მოდი მე გავირისკავ ისე. ყველაზე მსუბუქი არა ვარ, ბიჭო, არ ვიცი, ჩავიდე გინდა? არ გირჩევ გარისკოს. ბიჭო, თქვენ რო შეიხედოთ არ გინდათ რა ის. ბიჭო, ჩავალ მართლა თუ გინდა. ტიპ ჩავიდა ბოლომდე და ხა და შესაძრომია. ა მოიცადე? მან რამე არის? აქეთ ამ მხარეს არის, მაგრამ ჩამონგრეულია, მაგრამ შევიხედები. ეი, ქემელი ვიპოვე პაჭკა. ხო არ გინდათ ვინმეს? არა ძმაო, გაიხარე. ჰა? კაი, ბიჭო, წამოშნო კიდე, განვე. მალე ამოდი ძმა. მალე. ნელა, გადი მიდი. მოკლედ გადავწყვიტეთ, რომ აქ ნამძვრალიყავით რა. იმიტომ რომ ჩასვლელი ვერ ვნახეთ ვერსად. ჭერი არა აქვს, სავარაუდოდ. და მეორედან გვინდა რომ პირველზე ჩავიდეთ. ძალიან ფრთხილად ყავი. ნელა. არა. ვერა. სავსეა. არა. აზრი არა აქვს, ხო? იქნებ კიბე ქონდეს სადმე. არაფერი არაა ვაფშე. ასევე მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ფეხით ვართ აქამდე ამოსულები 4 კილომეტრი ვიარეთ, სადაც აღმართებზე და კიდევ ფეხით გვიწევს ჩასვლა რა. 1 საათი და 10 წუთის თემა არის. ნელა ძმო. ვაიმე. არაფერი, კარგადაა, ყველაფერი. ჩემიკა. ამიტომ სიბნელეში მოგვიწევს კიდევ ფეხით ჩასვლა. ძალიან ცუდი გამოცდება მაქვს ეგეც სინამდვილეში. საკე კონტენტია. თა მე ფეხზე რა მჭირს პროსტა დაანახო ხალხს ჩემ. უკვე დავანახე დილით. დაანახე? დილით რა სინათლეზე. კაროჩე ეს ვაფშე გახსნილი მაქვს, თორე ვერ დავდივარ ის. კიდევ ერთ ადგილას მოვედით მეგობრებო, ერთი ადგილი აღმოვაჩინეთ. ეს რა ადგილია არ ვიცი, ალბათ ცხოვრობდა ხალხი რა. ბიჭო, რეალურად აქ ახლოს არის ეს ტერიტორია რა. ერთმანეთთან და შეიძლება რამე დაკავშირებული იყო, იმიტომ რომ ესეც ძალიან დანგრეულია. ხო, ჩათვალე 20 ნაბიჯია აქამდე და. ხო. მოდი შევიდეთ და ვნახოთ, ქვევიდან დავიწყოთ. ეს მანქანაც დაანახე. წამოაბა. აა, ნახე აქ რამდენი რამეა ბიჭო. შეიძლება ნახე წამლები, აი, მთელი წამლები სადაც არის. შეხედე ძმო. აი ეს აბები ნახე, როდინდელებია. როდინდელი წამლებია ნახე ჩემ. ბიჭო, რამდენი ბოთლია შეხედე აქ. აი ქვაბში ჩამონგრეული იყო. ნახე, აქ რა წერია? ნუ ნემსი, ნუ ლონგ. ნემსია ნახე. აუ, შპრიცებიც არის. დიდი ალბათობით აქაც აფთიაქი იყო რაღაცა ეგეთი. წამლების საცავი? შეიძლება. აქ ვერ შევალთ? არა, ჩამონგრეულია ყველაფერი, ვაფშე აზრი არ აქვს. ნახე ფურცლები. რაღაცები წერია წერია. პაციენტების რაღაცა რეებსაც უწერდნენ ალბათ სახელები და ეგეთი. რამდენი დოზა. მედევალური 95-ის თუ რა წერია მედე. კაი, გავიგე, აქაც არაფერი არ არის. და მეორე სართულზე იყოს რამე. აქაც შელახულია კიდე, მაგრამ აბა ერთი აქიც ვნახოთ რა არის. სხვათა შორის ესეც კაი ძველი არის. ჩამონგრეულია ყველაფერი. შეიძლება ვაფშე ორივე ერთადაა აშენებული? ბიჭო, მე მაგას ვარაუდობ, რომ ორივე ერთდროულად არის აშენებული. ერთ რამე საქმეს ბიჭო. ხათაო. საქმეზე მუშაობდა. ვიღაც ცხოვრობდა აქ. რაღაცა უსახლკაროს ეძინა აშკარად. მაგიტო იყო ბავშვების რაღაცეებიც, სავნები, აი, ამის საბანი იყო. ფრთხილად მან რამე არ ჩავარდეს. აი მეორე ჩუსტიც ვიპოვე. წვილია ბიჭო, გვიგვინათ. გავტოვებთ აქ და ო, რა ხდება ჩ. აქ რა არის? კიბე კიბე. არის? შეხედე აბა. კიბე არის. მეგობრებო, ობსერვატორია სადაც მივდიოდით, ეგ ადგილი სამწუხაროდ ვერ ვიპოვეთ და ძალიან საინტერესო იყო რა იქაც, იმიტომ რომ რაღაც დანადგარები იყო და სოფელში ამბობდნენ რომ ბავშვები ჩავიდნენ იქო რაღაც ამოთხარესო და დამწრობა მეიღესო რა. რადიაციის შემცველი ის იყო, რადიაციაც ხო. იყო. ხო რა ვიდეთ. რა ეგეთ პარკურისტი შენახა. აუ, აქაც ცოტა ისეთი კიბი არის, იმიტომ. ის ვაფშე სად შემოდის? წეღან ვერ ვნახეთ ხო კიბე? არა, კიბე არ დაგვინახავს. აა, გარეთ გამოვედით. აა, შიგნიდან გავიდით გარეთ. ვა, აქაც არაფერია, სულ წამლები ყრია, მაგრამ. ჭერის აღორი, მინა მაგრა არის შენარჩუნებული. ნახეთ ნორაკრილ 65. მარილია? ოღონდ ქართულად აღარ წერია. ხო, ხო. აა, იქ აქეთ ქართული. ნახე. აბა, საქართველოს რაღაცა ფხვნილია ხო. და იქით სახელი და გვარები და რაღაცეები წერია. ოღონდ ქართულად არ წერია. რუსულად არის. რუსულად წერია. საინტერესოა. ჭერი ნახე როგორ არის შემორჩენილი. ბიჭო, ეს უფრო კარგად არის ხო, რეალურად. იდეალური ჭერია, არაფერი არ უნდა. აი აქაც იგივეა ზუსტად. კი. ნაგე? რაღაცა ფხვნილი არის. აი აქაც ხდია დაჟე. ბევრი არის რა. ეს კიბები ესეთი გამძლე არ მეგონა სხვათა შორის. რა ის გამძლე რო. ბიჭო, რავი, ამ ბიჭო, ისეთ ადგილას არის, რომ კარგად შემოიახ. კი. კაი, ერთი ადგილი დაგვრჩა იქით. ისიც შევამოწმოთ. მან აზრი არ აქვს, არაფერი არ აქვს. არაფერი არ არის საერთოდ, ხო. მეგობრებო, აუცილებლად გამოიწერეთ არხი, რომ კიდევ დავდოთ ესეთი სიგიჟე ვიდეოები. და მადლობა ბიჭებს. ეს რა არის? მალაკუა, რაღაც კონსერვებია. ქართულად აწერია სხვათა შორის. ტომატ პასტა. ის როდინდელია ბრატ. აქაც ნენა და ჭერი ინგრევა. ზუსტად იგივე არის რა. მოკლედ ეს იყო მეგობრებო კარცანის გეოფიზიკური ობსერვატორია. იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო. სამწუხაროდ ის ადგილი ვერ ვიპოვეთ, მაგრამ ეგ არაფერი, ჩემი ეს ძალიან საინტერესო გამოვიდა რა. ბიჭო, ესეთი კაი ადგილი, ანუ არ მეგონა თუ იქნებოდა რა. ხო, მთავარია იქ რომ ჩავედით, ყველაზე მეტად ის მეშინია რომ არაფერი ავიკიდოთ რა. ხო, განსაკუთრებით შენ თორე. კაი ხანი ვახველებდი იმის მერე და ნერწყვი მომივიდა 7ჯერ იმენა. მოკლედ, ველოდებით თქვენს აქტიურობას, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი აუცილებლად. უღრმესი მადლობა კიდევ ბიჭებს დახმარებისთვის და დაგვიწერეთ შემდეგში რის ხილვას ისურვებდით. ჩვენ უკვე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა ჰე. აბა ჰეთ.